გამარჯობათ. მე დღეისათვის მინდა შემოგთავაზოთ არკანის სულელი, მაგრამ სანამ გადავიდოდეთ არკანის სულელზე, მანამ შემიძლია გითხრათ, რომ subscribe ღილაკზე წკაპით მოიწონოთ ჩვენი არხი და შესაბამისად გამოიწეროთ. ასევე შემოგვერთდეთ ტაროს მოყვარულთა ჯგუფში და ეს პირველი გახლავთ ჩემი პროფილი. კარგით, მოკლედ დავიწყოთ. ესე იგი, ჩვენ ხედავთ სულელის არკანს, იგი გახლავთ აროსდასტის პირველი არკანი, ძირითადად რისკის გაბედულობის და რწმენის არქიტიპია. რაიდერ ვაიტის დასტაში წარმოდგენილი ყავს აი ეს პიროვნება, ხო, ადამიანი, რომელსაც არ აქვს განსაზღვრული სქესი, ანუ იგი გახლავთ ანდროგენი. ადამიანი მისეირნობს, როგორც ვხედავთ, ხო, მკლდისაკენ და აი აქ არის ჩასავარდნი უფსკლული. მაგრამ თუ დავაკვირდებით ამ ადამიანს, აი სახე, თავი, ხო, მიპყრობილი აქვს ზემოთ, ცისაკენ. შესაბამისად მინდობილია მთლიანად თავის ინსტინქტებზე. ასევე არკანზე გვაქვს ძაღლი, გვაქვს ასევე მზე გამოსახული, უკანა ფონზე, როგორც ხედავთ, არის მთები და ასევე უნდა დავაკვირდეთ თვითონ ამ სულელის ჩაცმულობას, როგორც ხედავთ, სხვადასხვა დეკორაციებია. ცალ ხელში მას უჭირავს თეთრი ვარდი, ხოლო მეორე ხელში ხედავთ ჯოხს. ამ ჯოხის ბოლოში კი გვაქვს პატარა ხურჯინი, რომელიც საკმაოდ მცირე ზომის არის. ხო? ასევე არკანის ანუ ასევე არკანზე, ამ პიროვნების თავზე გვაქვს ბუმბული. მოდით დავიწყოთ, ხო? სიმბოლიზმის ახსნა. ანუ ეს ვარდი, რომელიც სულელს უჭერავს ხელში, ძირითადად მიგვითითებს რწმენაზე. ხოლო ეს ბუმბული, რომელიც თავზეა გამოსახული, ეს არის უბიწოების სიმბოლო. ხოლო აი ამ ხურჯინში ჩვენ გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ის გამოცდილება, რაც სულელმა მიიღო წინა ინკარნაციაში და გამოადგება ამ ეტაპზე, ხო? ასევე საგულისხმო ამ ხურჯინის ზომაც, იგი საკმაოდ მცირე ზომის არის, რაც გულისხმობს იმას, რომ სულელი მხოლოდ მისთვის მნიშვნელოვანი საჭირო ცოდნით ჩამოდის. ამ ხურჯინს თუ დავაკვირდებით, დავინახოთ, რომ მასზე გამოსახული არის არწივი. შესაბამისად ეს არწივი არის სიბრძნის სიმბოლო, ბუმბული თავისუფლების სიმბოლო და ამასთანავე ეს არის ეგვიპტური ჭეშმარიტების ბუმბულის გამომხატველი სიმბოლო. ასევე გამოხატავს სიმართლის ქალღმერთსაც. გადავიდეთ ძაღლზე, რომელიც აი სულელის ფეხებთან არის, ხო? ძაღლი ცდილობს მიიპყროს პატრონის ყურადღება. ძირითადად იგი იმართება ინსტინქტებით, ანუ ყველა ცხოველი იმართება ინსტინქტებით, მაგრამ ну ძაღლი რადგან მოშინაურებულია, შედარებით ეს ინსტინქტები უფრო შემცირებული აქვს, ვიდრე ვთქვათ ქონდა მის წინაპრებს მგლებს. ძაღლი საკმაოდ კარგი თანამგზავრია, იგი ცდილობს, რომ შეაჩეროს სულელი და ამცნოს იმ საფრთხის შესახებ, რაც შეიძლება წინ ელოდეს. მაგრამ როგორც ხედავთ, სულელი მაინც მიექანება, თითქოს საერთოდ არ იყურება წინ და მინდობილი არის სრულიად თავის ინსტინქტებს. კარგით, ახლა გადავიდეთ მომდევნოზე, ხო? მომდევნო გახლავთ მთები, მთები არის აი აქ გამოსახული და ეს მიუთითებს ძირითადად ცხოვრებისეულ აღმასვლებს და ასევე დაღმასვლებს. ასევე შეგვიძლია ვთქვათ ისიც, რომ ნუმერაცია 0, აი რომელიც აქ არის გამოსახული, შეესაბამება ციფრ 0-ს. ეს არის ძირითადად სიცარიელე და ამავდროულად უსაზღვროდ დიდი პოტენციალი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ არაფრისაგან მოდის ყველაფერი. სულელი გამოხატავს საწყის ენერგიას, მის მდგომარეობას манифестаციამდე. თუ შევხედავთ ასტროლოგიური კუთხით, ამ არკანს შეესაბამება პლანეტა ურანი,
და როგორც ვიცით, პლანეტა ურანი არის თავისუფლების სიმბოლო, ანუ სოციალური ბარიერებისგან განთავისუფლების ენერგია. ანუ კიდევ ერთხელ დავამატებ იმასაც, რომ სურვილებს შეგიძლიათ გახსნათ შესაბამისი გვერდი და შემოგვიერთდეთ. ასევე subscribe-ზე წკაპით გამოიწეროთ შესაბამისი არხი და დანარჩენ ვიდეოებს შემოგთავაზებთ მცირე ზომით მომდევნო დღეებში.